Punctian euro recomandăție bise strulă bise procese marfum se jule bise sistemis reformire bise parlepsie greț odebulu vet ingis modeli samokmede basit hos are sam taurub organizație bise nacili musamarfle etil sindisiere bise șemutme bise procese uțhoeli experte bise charta si zerebs opoziție is nacilic. Motomnist in amdek sakutari argumente bise act martol gunci. Tavari am băut iarirom. Am comisias romansat daivale pe zilele nisnoani să pietrebi scădat scoita. Condesul doba. Es moi poveva să ierta șoriso experte bit. Cem tuis arari sauțile belirom. Uigat să iicos salțos aromat gălian salțos danișul. Cem tuis tavari iicos să ierta șoriso tagiare boli experte. Uisat zac reputația. Vini ikne va am jucup și esari să cartul scheli suplebi scădat să scoita. Am etap zemitor euro ca ușir să arda uvale bia. Aravitari mitite barari. Kit proceze. Ta aravitari mitite barari. Se experte bze vinda rogulna șeirces. Are samartlian sakmeebs ar chamotli dges specialurat. Ken vichit magalitad albanetis modeli urtsas vetingi sistemis shedegebi arat damakmoqopilebeli aramet aman upro meti problemebi tsarmoshva da ekhla sva kveqnebtan mimartebashi upro uket aris es qolaperi shesastsavli magram rogorits arunda ipos shedegebi mishlovani ari rom sabolo jamshi chven kondes shesabamisoba sakartvelos konstitutsiastan nebismeri gadaqvetilebis chven arunda gavidet im kanonidan dzirtadi kanoni arat chven kveqanashi arsebobs baneti isa esa me vendobi chvens evropo partnyorobs და ვენდობი მაღალ კვალიფიციურ პროფესიონალებს და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ მე მინდა საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი დაჩქარებული წესით. Ამ რეფორმას ვატარებ, ვდებით დაჩქარებული წესით ევროკავშირის წევრად. Ჩვენ ინიცირებული გვაქვს პარლამენტში კონკრეტული კანონპროექტი, უკვე თითქმის 3 წელია ამ კანონპროექტში გაწერილი არის დეტალურად, როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ვეტინგის პროცესი და ეს პროცესი ბუნებრივია უნდა წარიმართოს როგორც ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების მონაწილეობით, ისე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით და მათთან აქტიური თანამშრომლობით. ამის იდეის ავტორები, რომლებიც ხშირად იძახიან სიტყვა ვეტინგს, რას ნიშნავს ეს, არიციან. Და ამბობენ, რომ ვიღაცა ექსპერტებს ჩამოიყვანენ უცხოეთიდან, ვიღაცა ექსპერტები ჩაუტარებენ კეთილ სინდისირების გამოცდას მოუწიდეს და ასე შემდეგ. ეს არის სრულიად გაუგებარი. არასამთავრობო სექტორის დიდ ნაწილს საქართველოში და რადიკალურ ოპოზიციას გასაგებია, რომ კოლონიალური აზროვნება აქვთ, იმიტომ რომ საიდანაც უხდიან ფულს, იმათ ემორჩილებიან თავიდან ბოლომდე. ვეტინგის სისტემა ზუსტად ანალოგიურია, როდესაც საუბრობ ჩვენ სუვერენულ ქვეყანაზე და ოპოზიცია გვთავაზობს, რომ მოსამართლეები დაგვინიშნონ უცხოურმა ძალებმა საელჩოების მეშვეობით, ეს არის პირდაპირი მტკიცებულება, რომ საქართველო უნდათ იყოს მათი პატრონების კოლონია. ეს არის გამორიცხული. მსოფლიოში არ არსებობს ვეტინგის არცერთი გამართლებული და წარმატებული შემთხვევა. ერთადერთი შემთხვევა ალბანეთში და მის შედეგებზე, როგორც წარმატებული და ჩვენამდვილად ვერ ვიმსჯელებთ. აქვე ისევ მოვიშველიებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციას, სადაც ვეტინგი უკიდურეს ზომად არის მიჩნეული, რომელიც უკიდურესად დაძაბავს სისტემაში არსებულ ვითარებას. Ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებას მოსამართლეთა კეთილ სინდისიერების საკითხზე მექანიზმის შექმნასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმა ურაშალო პაპლაშვილი აღნიშნულ განცხადებას შემაშფოთებელს უწოდებს და ინსტიტუციაზე თავდასმა დაფასებს. მისი თქმით, აბსოლუტურად მიუღებელია, რომ უცხოური ფული ქართული დემოკრატიული ინსტიტუტებისთვის ძირის გამოთქრაში ჩაიდოს. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთობლივი განცხადება გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ხელისუფლება კლანის წევრ ევროპის კეთილ სინდისიერების შემოწმებაზე უარით ევროინტეგრაციის პროცესს აფერხებს. განცხადებას ხელს აწერენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, სასამართლოს გუშაგი, დემოკრატიის მცველები და სამოქალაქო საზოგადოების ფონდი. ეს არის აბსოლუტურად შემაშფოთებელი განცხადება, სადაც ხუთი NGO იყენებს ტერმინს კლანს სასამართლოების მიმართ. Мы гони ეს უკვე ცდება ყოველგვარ ზღვარს ინსტიტუციაზე თავდასხმისა და აქ უკვე მე მგონი შემოდის პასუხისმგებლობა დონორებისა. ამ ორგანიზაციების უკან დგას შვედეთის განვითარების სააგენტო, რომელიც აფინანსებს გამჭვირვალებას საქართველოს, დგას ევროპის დემოკრატიის ფონდი, დგას ამერიკის დემოკრატიის ფონდი, დგას USAID. ახლა ფიქრობ, რომ ამ დონორებს აქვს გასაცემი პასუხი, თუ მათი NGO-ები რატომ ესხმიან თავს ქართულ მართლმსაჯულებას. მიუღებელი აბსოლუტურად, რომ უცხოური ფული
იდებოდეს ქართული დემოკრატიული ინსტიტუტებისთვის ძირის გამოთხრაში. Ამ ხუთი ორგანიზაციიდან რამდენიმეს გაცხადებული აქვს უკვე საარჩევნო მიზნები და საუბრობენ იმაზე, რომ მათ უნდა ხელისუფლების შეცვლა და ეს ცალკე პრობლემა არის, რომ უცხოური დაფინანსებით მოქმედ ორგანიზაციებს აქვს პოლიტიკური დღისწესრიგი და საარჩევნო მიზნები. Ორი მოსამართლე არ ეთანხმება კოლეგებს, რომლებიც თავის მხრივ ეგრეთ წოდებული ვეტინგის სისტემის შემოღების წინააღმდეგი არიან. ლაპარაკია უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებზე, ნინო ბაქაქურცა და ეკატერინე გასიტაშვილზე. Პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეების ხმას სწორად ისმოდეთ საზოგადოების მიმართულებით, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კი განსხვავებული აზრი არსებობდა უზენაეს სასამართლოში, კარგი იქნებოდა, რომ ამ განცხადებაში ესეთი განსხვავებული აზრი დაფიქსირებულიყო. მეორე, მისასალმებელია ის, რომ გამომდინარე იქედან, რომ ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაცია პირდაპირ ეხება უზენაეს სასამართლოს, ეს ორი მოსამართლე მზად არის თავის კეთილსინდისიერება შემოწმდეს. ის, რომ მოსამართლეები ეწინააღმდეგებიან გადამოწმებას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაცია და ერთ-ერთი პირობა არის ჩვენთვის იმისთვის, რომ შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ და უფრო გაღრმავდეს ჩვენი თანამდებობა ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, სამწუხაროა, რომ ასეთ რეკომენდაციას ისინი ეწინააღმდეგებიან და არ არიან პრინციპში იმის მოსწურნე, რომ მათი კეთილსინდისიერება გადამოწმდეს. მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლების განსხვავებული ხმა სისტემიდან ისმოდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვიფიქრებთ, რომ ისინი იზიარებენ მურუსიძის და ჩიჩალაძის და ამ ხალხის პოზიციას, რომ მათი კეთილსინდისიერება არ ექვემდებარება შემოწმებას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში თუ კი სასამართლოს უნდა, რომ მას ჰქონდეს საზოგადოების ნდობა, ხალხის ნდობა, რომლებიც მიდიან სასამართლოში და არიან მხარეები თუნდაც ამა თუ იმ საქმეზე, თუნდაც რომ ისინი მას ენდობოდნენ როგორც მოსამართლეს, პირველ რიგში მათ ინტერესში შედის, რომ ყველა დაარწმუნონ იმაში, რომ ისინი მართლაც ღირსეულად იკავებენ ასეთ მნიშვნელოვან თანამდებობას. შეეწყალოს თუ არა პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის სალომე ზურაბიშვილის სტრატეგიაზე სოზარ სუბარი საუბრობს. ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი აცხადებს, რომ მოქმედი პრეზიდენტი კონკრეტულ დაკვეთას ასრულებს, რომლის მიხედვითაც მიხეილ სააკაშვილს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეეწყალებს, თუ ოპოზიციისთვის მისი გათავისუფლება მომგებიანი იქნება. სხვა შემთხვევაში კი სუბარის შეფასებით ოპოზიციურ გაერთიანებას თავად სალომე ზურაბიშვილი ჩაუდგება სათავეში. თავისუფლებაზე მან თქვა რამდენჯერმე და ძალიან კატეგორიულად, რომ არ შეიწყალებს და არასდროს არ შეიწყალებს. ამ ბოლო დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ის ამბობს, რომ ნახოთ, მე ასეთ რამე არ მითქვია, ანუ შეცვალა მან პოზიცია, მაგრამ ეს არის არა მისი პოზიციის ცვლილება, არამედ ეს არის იმ ადამიანების პოზიციის ცვლილება, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებებს. თუ ის ადამიანები, ვის ბრძანებებსაც სალომე ზურაბიშვილი ასრულებს, ჩათვლიან, რომ სააკაშვილის ციხიდან გამოშვება მათ აგენტურას მეტყვებს მოუტანს, მაშინ გამოაშვებინებენ. თუ ჩათვლიან, რომ პირიქით ეს მოახდენს მოწინააღმდეგე ძალების, მოწინააღმდეგე ხმების კონსოლიდირებას და უარესი იქნება მათთვის, მაშინ არ გამოაშვებინებენ და პირიქით სალომე ზურაბიშვილს უბრძანებენ, რომ ის გახდეს ამ ვითომ კოალიციური გაერთიანების ლიდერი. სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარემ საწოვის ფასებთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართა. მისი თქმით, საქართველოში ბენზინი და დიზელი საკმაოდ გაძვირებული არის, გამოც ძვირდება მომსახურება და ზოგადად პროდუქცია. ვაშაძის განცხადებით, ხელისუფლება მოსახლეობას ცხოვრებას უძვირებს. სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარემ პრემიერ-მინისტრს ბრიფინგზე კონკრეტული კითხვითაც მიმართა. ირაკლი ყობახიძეს მინდა მიმართო. გატოარიდებ თავს შეკითხვას. სად მიდის ლარნახევარი თითეული ლიტრი საწვავიდან? რატო არის ასეთი ძვირი ბენზინი და დიზელი საქართველოში? რატო უძვირებთ ხალხს ცხოვრებას? რა ბეგარას ახდევინებთ საქართველოს მოქალაქეებს თქვენ სასარგებლოდ? ამ კითხვებს თქვენ პასუხი უნდა გასცეთ. ძვირი საწვავის გამო პროდუქცია ძვირდება, მომსახურება ძვირდება, აბსოლუტურად ყველაფერი ძვირდება. შესაბამისად, კითხვა არის ძალიან კონკრეტული, სად მიდის ეს ლარნახევარი? ესეთი ადამიანები აპელირებენ ფასების პრობლემაზე, რომლებიც საერთოდ ნულოვანი სოციალური დახმარებით ედგნენ ხარში საზოგადოებას, როცა მათ უჭირდათ და მინიმალური ქონდათ ხელფასით, შემოსავალით, საერთოდ ზოგადად სოციალური დახმარების პაკეტი საერთოდ ნულოვან დონეზე იყო. უამრავი შეიძლება ჩამოითვალოს ის დახმარებები, რასაც სახელმწიფო ერთის სახელმწიფო საზოგადოებას ვერში უთხრას. ეს ადამიანები უშველა მილიონებს ხარჯავენ იმაში, რომ ეს რეკლამა გამოვიდეს გარე და არც ერთს არასდროს არანაირი მონაწილეობა არ აქვს მიღებული რაიმე სიკეთის გაკეთებაში.
Partia Lelos generalurim Divaniki samușau adgilebis deficitse sau grobs. Irakli Kubradzis განცხადებით ამის მიზეზი ქართული ოცნების დანაშაულებრივი კორუფციული პოლიტიკა ამისივე თქმით 2023 წლის მონაცემებით უმუშევრობის მაჩვენებელი 16.4% და 300.000-მდე ადამიანი სამუშაოს ეძებს. Კუპრაძის განცხადებით ქართული ოცნების პოლიტიკა ქართულ ეკონომიკას აზიანებს. 2016 წლიდან საქართველოში სამუშაო ადგილები ყოველ კვარტალში ძალიან ძიმე მაჩვენებლით უარესდება და მცირდება. 2016 წელს 1,022,600 სამუშაო ადგილიდან 2022 წელს 975,000 სამუშაო ადგილამდე შემცირდა დასაქმების მაჩვენებელი. ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნების კორუფციული პოლიტიკა აზიანებს საქართველოს ეკონომიკას. სერიოზული პარტია და განცხადებებით ყოველგვარ საფუძველს მოკლებული, არანაირი არგუმენტაცია, არანაირი კონკრეტიკა, შესაბამისად, ქართული ხალხი არ მოტყუდება ამ მანიპულაციებს. გამოწვევა არის სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა ყველაფერი ხო შედარებითია, ხო? თუ შევხედავთ, თუნდაც სამუშაო ადგილების შექმნით რა ვითარება იყო წლების წინ, რა მდგომარეობა გვაქვს დღეს, ხო? ყველაფერი შედარებითია, გამოწვევები არსებობს და საქართველოს ხელისუფლება თავისი პოლიტიკით, კონკრეტული გადადგმული ნაბიჯებით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, უფრო მეტი ადამიანი იყოს დასაქმებული. ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაბრუნებულმა ცესკოს თავმჯდომარემ, რომელიც პრეზიდენტის პრაიმერიზზე დამკვირვებლის სტატუსით იმყოფებოდა, კიდევ ერთხელ შეაფასა ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინააღმდეგ ოპოზიციის მხრიდან გაკეთებული განცხადებები. გიორგი კალანდარიშვილის განცხადებით მსგავსი ტიპის თავდასხმა საარჩევნო ადმინისტრაციისა და მისი ხელმძღვანელის წინააღმდეგ ამჯერადაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების პერიოდს დაემთხვა. მისივე თქმით, აღნიშნული ქმედება ემსახურება ცესკოს, როგორც დამოუკიდებელ დებელი ინსტიტუტის პროგრესის გადაფარვას. როდესაც ხორცელდება ნეგატიური საინფორმაციო კამპანიები და მადისკრედიტებელი კამპანიები საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ, მისი ხელმძღვანელის მიმართ, ეს ყოველთვის დროში ემთხვევა იმ კონკურსებს, რომელიც უკავშირდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიის დაკომპლექტებას. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ უახლოეს პერიოდში გამოსაცხადებელ კონკურსის წინ კვლავ არის აქტუალური ცესკოს თავმჯდომარის დისკრედიტაციის თემები. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ყველაფერი ემსახურება იმ პროგრესის გადაფარვას, რომელიც დღეს ინსტიტუციას თავისი ღია, ობიექტური და გამჭვირვალე საქმიანობით გააჩნია. ჯანდაცვის მინისტრი პირველ მოადგილესთან ერთად რესპუბლიკური საავადმყოფოს მედპერსონალს შეხვდა. მიხეილ სარჯოლაძემ სამედიცინო დაწესებულების მენეჯმენტთან და მედიკოსებთან ერთად საავადმყოფოსთან დაკავშირებული ვითარება განიხილა და კლინიკაში არსებული გამოწვევების შესახებ ინფორმაცია მათგან მიიღო. Problemele შესახებ ვისაუბრეთ, რაც კლინიკის წინაშეა და გამოწვევების ministrii ჩართვა განხილვაში აქტიურად იყო ჩართული. Რაღაც კონკრეტული ამ პრობლემების გადაჭრის კონკრეტული გზები არ დასახულა, ვინაიდან ეს სხვა ფორმატის შეხვედრა იყო, ალბათ უფრო აი სამუშაო რეჟიმში შედგება ჩემი აზრით შეხვედრა და იქ უფრო კონკრეტულად იქნება ამ გადაჭრის გზებზე საუბარი. ჩვენი ყურადღება მაინც იყო უფრო იმაზე, რომ ბოლო ერთ თვის განმავლობაში სტაფის ნაწილი შემოგვეცალა, შემოგვაკლდა, სამწუხაროდ დატოვეს კლინიკა, გამოიყენეს ეს საშუალება, ასე ვთქვათ, და ამ სტაფის აღდგენა დაბრუნებაზე, ოპტიმიზაციაზე, რამდენი და როგორ იყო ზოგადი ინფორმაციული ლაპარაკი და ბატონ მინისტრმა გითხრა, რომ აუცილებლად გაგრძელდება შეხვედრები და მოინახება გზები, რომ ის განკარგულება და ის თქვათ აზრი, რაც დააფიქსირა პრემიერ-მინისტრმა, რომ კლინიკის რეორგანიზაცია შეჩერდა და კლინიკა უწყვეტად იმუშავებს, სანამ ახალი კლინიკა არ მუშაობდა, რაც შეიძლება მალე აღდგეს. აფეთქება თბილისში სამტრედიის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე კომერციულ ფარჩში სავარაუდოდ ბუნებრივმა აირმა გაჟონა. შემთხვევა გამთენიისას მოხდა. არსებული ინფორმაციით ინციდენტის დროს დაზიანდა საცხოვრებელი კორპუსი. ბინებში ჩაიმსხვრა ფანჯრები, ასევე ზიანი მიადგა კორპუსთან გაჩერებულ მანქანებს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით მომხდარის შედეგად არავინ დაშავებულა. Gazi a petrecut la, mai întreaga să s-a cătebnit, restaurantul s-a cătebnit, unde a dat tu capete,
Da, mai da copilă gazi. Apet când ai gazi, da, kita își nu suctele, sucem, sucem, am trebuit la magra. Da, mi-au resat tot ce ai vânit, zici că do. Otri summit o tiki ne boda. Te apand, da, apet când au rasit zahie. Gazi apet că bula. Da, a crandini, da, mi-a zis că a crandini sartuli, da. A care ți-a ziari, sami sabina. Ce mă trebuie? O comerciul, imanam de tu. Mechanizele mașinile bistroului reagire bise de gat. Corpusii din, corpusii sădarbazoi bine, dar sătșoare bine. Bine bine, gama paneliari. Școala mocală care, dar mi-am din aripi stămate bici să amușoare. Să vedem ieri tot. Școala pli arariș, moxta apet kiba, șase bămi să amșoare bine mușoare bine. Dar din tu ram gamoviciu ia apet kiba, răcei kiba moșachle obaz, vins gama xata surului rom. Când am văzut că am stat cu băieții să creiar condat, da, este adamiani, pentru că da, panelul iar este astăzi urmărit să amete adamiani, dar atunci unda s-a mușcat procesul din dinare, ușta, țin zătvatro, titul mărgan să am ușinut, dahmare. Covela, cine s-a rigan, s-a de ba, încă nu pas cu zgâblor, rigan s-a gămut zibo, măcmedeve, din dinare, ușta, țin împiedan, nu pas cu zgâblor, încă nu ba, da, ma trebuie rigan s-a de. Velodebi, ce s-a bămi sus, trebuie să omgă, că ton. Da, da, domn dascuna. Savara udot, gazema gamoițu ia petkeba, sabednirot, sferpli arariz, tazianebubs, expertebis, stavloben, mosahleobas, visace sačiroeba, kaukau sastumloebši, da, ratma unda, čuen mosahleobas, rogorc oveltuis. Verze Daud Gebit, ceni competenții spargnești. Protestici e turism municipalitate și sopel șucruci. Adgilobrive bismit havari mothona compania Georgian Manganezis Mhridan adecvaturi compensații zgadahta. Acla va proteste, da, mi-e mațorom, Jerry Aitrailere, bigvarciom, da, da, acla vucam. I do varieți cu ce ne ben bare mamă cu adorul și do sumi da guacto. I că da gat mam cu care da acla guatro men sul sam mi dria că eta zat tu hol torme chatam de bijekita ar va pe de căcere bas sandam chen adecvator. Matar mi uge patsox. Mat rat kma unda itsodnen rom chven ar vapirebdit mislas, imito rom chven 15 katsi fizikurat ver mivaopishi da ver daelaparakeba investors. Isini aket unda mosuliqnan, imito rom ai aso vtkat tsxel tsertilshi unda inakhat situatsia, magram ar movidnen. Es arit aufasebloba da sheidzleba itkvas rom adamianebis abucha dakteb. Sam Unsuiles Navtop gadamamushavebel karkhanaze, romeltats ukrainelebi dronebit daesqnen taws, Rusetis Navtop gadamushavebis 12% modis amis shesakheb, saagento Bloomberg ts'ers. Saubaria Riazanis, Novoshakhtinskisa da Kstovos karkhnebze, romlebits tavdasmobis shedegad mishvnelovnat dazianda, rogorc Bloomberg itqobineba dronebit tavdasmo Ukrainam aghmosavletis frontze vitarebis gauaresebis gamo gaaktivra, amgzit Kievi rusuli navtobis eksportis shepherkhebas da Ucraina și opie rusului samhedro națiilebis sațoavis care și datovebas țtilops.
Tu Putini Ucraina sta amartsxebsis sva sakhmtsipoebsats da esmeba taws amis shesakhe Polonezis prezidentma Bloombergtan intervyushe ganatsqada Andjei Dudas tkmit Rusetis shechereba Ukrainis samkhedro da finansuri mkhardejerda aris shesadzlebeli rats dasavletma upirobot unda uzrondolqos. Europarlamentul Helonuri intelectis regulirebis șesahe piroalic anonida amtkitsa, ahalma regulaciam adamianis fundamentor uklebebsa da usaptvoebastan aseve demokratiasa da kanontan Helonuri intelectis șesabamisoba unda uzrunvalqos.